Nanuka Jorjuliani, რომლის შედეგებიც ჩვენ ჟურნალისტებს ძალიან გვაინტერესებს, ყველანი გულშემატკივრობდით და გულშემატკივრობთ ახლაც. Სამცხვარო Edison Research-ს არ ქონდა მაჟორიტარული ოლქის შედეგები გამოკვლეული, ამიტომ ჩვენს exit polls ვერ დავეყრდნობით. Მოусმინო თავად ნანუკას, როგორ ჩაიარა არჩევნებმა მის საარჩევნო მაჟორიტარულ ოლქში, თუ აქვს უკვე უბნებიდან გარკვეული მონაცემები, გავიხაროთ ყველამ ერთად, მიულოცოთ მას თუ ჯერ კიდევ წინ არის ბრძოლის მეორე ეტაპი. Მოგესალმები გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, ზოგადად ტელეკომპანია ფორმულას თლიან გუნდს. Ძალიან კოლეგების გვერდში დგომა ეხა არსებითად მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის განსაკუთრებით. Ესე ზოგადად მე პრინციპში ვენდობი exit polls, რომელიც შემაარხმა, ჩემი არხის მეშვეობით გახდა ცნობილი, იმიტომ რომ პრაქტიკა, გამოცდილება და წარსული ჩვენი აჩვენებს, რომ ჩვენ ძალიან მიახლოებულ ციფს ვხვდებით ჩვენი გუნდი CSKA-სთან. Შესაბამისად, სავარაუდოდ ტელეკომპანია მთავარის დადებული ციფრებიც ახლაც იქნება ძალიან მიახლოებული ოფიციალურ შედეგებთან. Შესაბამისად, ამის მიხედვით მოთხ რაიონში, საკმაოდ რთულ რაიონებში მეორე ტურია. პრინციპში მე ხა პირველად უნდა გამოგიტყდეთ და დღეს დიკოს კიდევაც უთხარი პირდაპირ ეთერში, რომ ჩემო ყველა მეგობარმა იცის, ვინც მე ახლა მიყურებს, ვინც მათ შორის ფორმულაზე მუშაობენ, რომ მე არ ველოდებოდი მეორე ტურს. მე ველოდებოდი, რომ ბატონი გივი ჭიჭინაძე მოიგებდა, მიუხედავად, თუმცა მე ყველას ვეუბნებოდი, რომ ჩემთვის ეს ძალიან კარგი გამოცდილება იქნებოდა, მე მაინტერესებდა ეს ნაწილი და ამიტომ როგორც რაღაც გარკვეულწ და ექსპერიენსი ჩემს ხორებაში მივიღე გამოწვევა. თორე ყველა მიცის, რომ პირად საუბარში მე ვამბობდი, რომ რთულია ბიძინა ივანიშვილთან არჩევნებში შეჭიდება. იმ განსაკუთრებით ხონში, ვანში, იქ სადაც ადამიანები გეუბნებიან, რომ 4 დღით, დღის განმავლობაში შულს მარტო თხილს აჭმევენ და აქეთ 7 მილიარდია და აქეთ შენ რაღაცნაირად ბუშტები დადიხარ ქუჩაში, ძალიან წარმოუდგენელია. მე ვფიქრობ, რომ არა საერთოდ რადიკალურად ისეთია რა, რომ უნდა მოიგოს ბიძინა ივანიშვილმა. მე ესე წარმომედგინა ყოველ შემთხვევაში, თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩემი პროგნოზი, რომელიც სხვათა შორის ფორმულასთან გავაკეთე 1 კვირით თუ 2 კვირით ადრე და მე გამართლდა, რომ სამტრედიაში ჩამოვიდა ყველა მილიონერი და ყველა სამტრედიელმა იშოვა კიდე ეს მილიონი და ყველა აღმოჩნდა იქეთ მხარეს და ჩამოვიდნენ და რაღაცნაირად ფულის ხარჯვა იყო. შესაბამისად, ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე მეგონა, რომ წავაგებდი არჩევნებს, ამიტომ სრული მოულოდნელობა იყო მეორე ტური. Tane ხარ ხონში გასათვალისწინებელია კაკოს ფაქტორი, მოკლედ თელეფონი რიგი იყო იქ რაღაცა პრობლემები, რაც გასათვალისწინებელი იყო. ამიტომ რადგან გადაწყვეტილი პროცესი, ნელ-ნელა იდება ოქმები და ჩვენ ნაწილობრივ ეცნობით, მაგრამ სრულ სურათთან მიახლოებულიც კი ჯერ არ გვაქვს. შენი ინფორმაციით, როგორი იყო ხმის დათვლის პროცესი? რამდენად დაძაბული იყო ვითარება? რამდენად იმოქმედა თუნდაც ქართული ოცნების იმაერთის მხრივ და მეორეს მხრივ ნახეთ ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და ძალაერთობაშიას აქციაც? როგორი განწყობა იყო ადგილზე? ისეთ რა, აქ ჩვენ ამას ვერ გძნობთ, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები აქაც დადიან ავტომანქანებით, სიგნალებით, როგორ უბრალოდ რაღაცა შეძახილებით, აქაც რაღაცა საზეიმო განწყობა, მაგრამ იცით როგორ არის, აქ ყველას ახლა თავისი რაღაცა პატარა რუტინული სამყაროა, ყველა ჩართულია ხმების დაკლაში, აი ხან ახეთ ახლა ჩამოვილიან და თქვენ გაიგონებთ ამ შეძახილებს. ისეთ როგორ რაღაც არის, საარჩევნო შეხოთ უნდა დავთქვა, აღნიშნა, რომ მთელი დღის განმავლობაში გაცილებით უფრო დაძაბული იყო ვითარება, ვიდრე ხმის დათვლის პროცესში. ხმის დათვლის პროცესი საკმაოდ შედებენ წარმართა, მიუხედავად იმისა, რომ სხვა მოლოდინები ჰქონდა და იქ რამდენიმე უბანზე იყო ხმის შუქის ჩაქრობა და შემდეგ უკვე მალევე მოვიდა. ამიტომ რაღაცად მე რაღაცა უფრო მშვიდობიანად წარმართა. ნანუკა, აღნიშნა, რომ რაც ოფიციალურად ვიცი, არა. ნე, ხო მიცი, აი ხა პოლიტიკოსებს უყვართ ხოლმე ისინი, სანამ ბოლომდე არ დაითვლება, მოგებულები არიან თუ წაგებულები შინაგანად, რასაც გძნობენ, მაინც ესე იგი ფრთხილ კომენტარებს აკეთებენ. და აი ჩვენ ჟურნალისტებს, შენც როგორც ჩვენ კოლეგას, ყოველთვის გვაინტერესებს ასე პირდაპირ რა ვითარება ახლა შენს ოლქში, აი პირდაპირ ასე გეკითხები როგორც კოლეგა. წყალტუბაში მე მაქვს უკვე ოფიციალური შედეგები, exit poll-ი რომ გვერდზე გადავდა, წყალტუბაში ყველა სოფელი მოგებული გვაქვს, აკონ 300-200 ხმით, ძალიან დამაჯერებლად. და მე ზარ მიხარია, იმიტომ რომ პრინციპში თავარი მიზეზი ხო ესეც იყო, იმიტომ რომ მე აქ დაბადებული და გაგრძელი ვიყავი და მე მიხარია, რომ ჩემი ეს მოლოდინები გამართლდა გულწრფელად. ვანში და ხონში უპირატესობით სარგებლობს ჩემი კონკურენტი ჩვენი ამ მონაცემებით, თუმცა ვანში უფრო მეტად, როგორც მოსალოდნელი იყო, ლილუაშვილის ფაქტორი როგორც ჩანს მაინც ძალიან ისეთი აქტუალურია. მეორე ტური იქნება, ნანუკა, მეორე ტური იქნება?
Aitirari me ar vitsi va kho amas rogori tulian da ekha zanu isati me vendobi mtavaris exit polls da mtavaris exit polls me retori ikneba da ai kha amtsutas ar vitsi imetom rom ragatsaira da ar vitsi politikosebi rogori tulian me vitsi rom tsqaltobashi upiratesobit mogebuli gvaqs 6 sofelia isits tsire machoneblit liderobs chemi konkurenti santrabiashi zalian mcidaobt da khonshi davanshi chemi konkurenti imarchobs i batanu ko shen uki akhsene Şeni oponenti sahilde guari axsener, oğun opozisyon muhridan. Nam şimdi çoğuşu, da vicitrom vatan kakos babu xide sakma odzliyeri propozisye biyaks, ramde nime municipalite çirogurs minimum, mravali tlizgan olubaş. Ay da uşva tes mutsem olubaro meoret urimi viget, darci irtirdze kartul yotsne bi saromat geneltan. Es nişnav simas rom kartul yotsne bi saromat genels, aşkarat araks. 51% თორე პირველივე ტურში დაამთავრებდა და უშოთ ამ ამბავს მაგრამ მეორე მხრივ რა თქმა უნდა შენ ჭირდება მხარდაჭერა სხვა ოპოზიციური სუბიექტების და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების თლიანობაში მართი მხარდაჭერის ხო იმედი რამდენად გაქვს და ამ იმედთან ერთად მიგაჩნია თუ არა რომ ეს იქნება საკმარისი საიმისოთ რომ მეორე ტურში დამაჯერებლად გაიმარჯო Ay arvici batoni arts kakoshe degebi vici am shemtkhovashi Leo sakmaod isati ar arikhot isati martivi kandidati imitom rom Santredielia misi pozitsiebi Santredies sakmaod mqari iqo amitom igive gogitsulayas faktorits gasatvalitsnebelia svatashoris garqova randomime sopolshi zalin isati damajerebeli khmebi aqs agebuli amitom me ise tsifrebi tsaltsalke vici magram jer es ese dajamebuli ara gvaqs anu me arvici mtlianad opozitsias randomi gvaqs amitom ekha me unda vim გითხაო რომ გითხათ რომ წინასწარი მოლოდინები შეკვნა რაც მე საერთოდ არ მიყვარს ცხოვრებაში არც ერთ ასპექტში რაღაც ზედმეტ მოლოდინებს და ილუზიებს ჩემ თავს არ ვუქვნი ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ ან უფრო მეტი გვაქვს ან უფრო ნაკლები ამიტომ ან საბოლოო ჯამში ის ციფრი რა იქნება რასაც მე დავდებ ამიტომ მოდი ნახოთ დავალოდოთ მე მინდა ფაქტი და ფაქტის მიხედვით ვიხმცვანელებ დიდი მადლობა ჩემს კოლეგებს თუ არ აქვს უნდა აღნიშნო რომ მე ოპოზიციის ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერის იმედი მაქვს არა მხოლოდ კანდიდატების რომლებიც აქ იყვნენ კანდიდატების მიღმა აქ არიან ადამიანები რომლებმაც შეიძლება შემოხაზეს ქართული ოცნების მაჟორიტარი მაგრამ პარტიებს აძლევენ სხვა ხმას ამიტომ თუ ახლა რაღაცნაირად ამურჩეველი გაერკვავა ძალიან კარგად ვინ სად დგას და ვინ ერთმანეთის გვერდით და ერთმანეთის დაჭმას თავს დავანებებთ ეს მე არ მეხება რა თქმა უნდა პარტიებს ზოგადად გლობალურ ჭრილში ვამბობ თავს ამ ნაწილში მაინც თუ გადავდებთ გვერდზე ალბათ შეიძლება ოპოზიცია მთლიანობაში რა თქმა უნდა მოიგოს არა მხოლოდ აქ არამედ ზოგადად ნანუკა აქვე კითხავ ასეთ რამეს მეორე ტურების არსებობის შემთხვევაში მნიშვნელოვანია აი რა ჩვენ ახლა ახსენე დამოკიდებულება ოპოზიციაში ეს იყოს უფრო გასაგები და ოპოზიციის ელექტორატი იყოს ჩამოყალიბებული იმაში რომ ერთი მეორეს გულშემატკივრობს ყოველგვარი მაგრამის გარეშე აი ასეთი შესაძლებლობა მეორე ტურებში პრინციპში როცა ამ კითხვას სვამდით ოპოზიციის ლიდერებთან ისინი იხსენებდნენ წინ არჩევნების გამოცდილებას რომ ასეთი გამოცდილება შედგა ქართულ პოლიტიკურ სპექტრში შენ როგორ გ ასეთი შესაძლებლობა იქნება ამ პოლიტიკურ სპექტრში ამას მოახერხებს ოპოზიცია ჯამში მოკლედ რომ გვიპასუხო და სხვა ჩარტას ვიწყებთ ოპოზიციას ისე როგორც არაზდროს აქვს შანსი რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ოპოზიციას მთელი შემადგენლობით და მე ვფიქრობ ახლა იქნებიან სწორედ ერთიანები ისე როგორც არაზდროს იმიტომ რომ ასეთი შანსი მათ არაზდროს არ ქონიათ მადლობა ნანუკა მადლობა ჩართვისთვის წარმატებას გისურვებთ ველით უფრო დეტალურ შედეგებს მათ შორის თქვენი ოლქიდან წარმატებები